ჯონ დევირი, მოშიშება ღვთისა. შესავალი. შიში. ადამიანები წლების მანძილზე ცდილობდნენ მისამოძირკვას. პევრი იყლევდა ანებძო და მას და ცდილობდა საკუთარი ცხოვრებიდან მისი ზეგავლენის მოშორებას. ჩვენს ყურადღებას იქცევს პრეზიდენტ ფრანკლინ რუზველტის ცნობილი გამონათქვამი. "ერთი რამ, რისიც უნდა გეშინოდეს, თავად შიშია." ხმები ყველა პლატფორმიდან გახვიერიან რომ შიშის დაძლევის გზები უნდა ვიპოვოთ. ამ თემაზე თუ როგორ მოვახერხოთ ეს, ასეულობით კი არა, ათასობით დამხმარე სახელმწიფო ან შესვენა შეგვიძლია. 1980-იანი წლებიდან მოყოლებული უამრავ ადამიანს ნახავდით სამოსზე გაბედულად დაბეჭდილი სიტყვებით. араშიშს შეਊპოვრათ ვცდილობთ ხორებიდან ყოველგვარი სახის შიშის მოშორებას. ეს ბრძოლა გონივრული კეთილშობილური და წინდახედული ჩანს, რომელიც მრავალ ფრონძია გაშლილი, მაგრამ წეშმარიტება იმაში მდგომარეობს, რომ ყველა შეში როდია ચૂდი. მაშ, რა საჭიროა ესაკუიატება? დარწმუნებული ვარ, რომ ამის მიზეზი ყველა სახის შიშის ერთქვაფში ხარშვა, რომელსაც გამაფრთხილებელი წარწერა ადევს საზიანოა. მართებულია თუ არა ეს მოსაზრება? პირველი ნიშნელოვანია იმის გაცნობიერება, რომ მართლაც არსებობს დამანგრეველი შეშიშის სახეობები, თუნდაც ერთი შეხედვით წინდახედულობის იერი ჰქონდეთ. თუ ფულისა და ქონების დაკარგვის გვეშინია, ამაზრეთ შეფყრობილები ხდებით და საბოლოოდ ძუნწ და ხელმოჭერი ადამიანებად თვიქცェვით, რომლებიც ფულს და აქტივებს სხვა ყოლაფერზე მეტად ეთაყვანებიან. თუ მეუღლის და ქარგვის გვეშინია, ამპირონებას მეტის მეტად ვეციცებით, ან მისი ყოველი მოქმედება ჩვენში ეჭვი წვევს. ნებისმიერ შემთხვევაში შედეგი სამწუხაროა და საბოლოოდ უურთიერთობას ანგრევს თუ რაიმე სასიამოვნო შემთხვევის უცაბედად გამორჩენის ფესგადგმულიშიში გვაქვს ეგრეთ წოდებული ფომო ახალი გადაცებებისა და განცდების ძიებაში ვართ რაც ჯანსაღი ერთობის რეალური კავშირებისა და მიზვნის თანხლები დიდი შვედობის ხარჯზე მოხდება თუ შულების უსაფრთხოება გაღელვებს სავარაუდოდ მათ ზრდას დააპროკოლებთ ჩახშობით ან უთავბოლო საქციელის წახალისებით sia usasrullo chans meoremkhriv konstruktsiulishishis sasargeblos sibznes tsarmoshobs 2000 futis simaglis kldi dan chamovardnishishi gvazlebs kldestan metismetat miakhlovebis tavshekavebis sibznes saidanat sheidzleba advilat davsrialdet datvigrizlis shishi imden gonierebmas gmateps rom misi belebi ar gavagizianot mesamekhariskhis damtrobis shishi gvaizulobs damtsavi kheltatmanis chatsmas rotsa tskheli gumelidan tapas vigebt da maints ასეთ გონივრულში შაცკი შეუძლია სარგებლის მოტანის გარდა ჩვენი ცხოვრების დამახინჯება და დაკნინება. ჩამოვარდნის გაاومკლავებელი შიში ხელს გვიშლის თვითფრინავით მგზავრობაში, თუ მან საფუძვლიანად გაიძგა ფესვი. გრიზლის მოუთოკავი შიში ტყეში სამოგასეერნებას მოგონებად გიქცევს, ხოლო დამწრობის მიღების შიში გასქურას დაგვაშორებს, რომ ვერ ვისიამუნოთ საფხში მომზადებული გემრიელი კერძებით. რეალური კითხვა რომელიც საკუთარ თავს უნდა დავუსვათ ასეთია. рис უნდა გეშინოდეს ყველაზე მეტად ეს გაცილებით უკეთესი საძიებელი საქმეა ვიდრე და망გრველი შიშების მოშორება ან კონსტრუქციოლობის მართვა ეს გონივრული ეთქვა და სათანადო პასუხის მოძიების შემთხვევაში ყველა სხვა ტიპის შიშებს შორეულ პერსპექტივაში მოაქცევს ხოლო ჩვენს ხოვებას გაამディდრებს اخლაც და მარადისობაშიც იგი კეთილგონივრული და ამავსებელი ცხოვრების გზას ანათებს ბიბლიას ბევრი რამ აქვს სათქმელი შიშის თაობაზე და მაშენებელი აგურიასეთია. უფლის შიში სპილძნის სათავეა. იგავთა პირველი თავისメშუდე მუხლი. არანების მეერი სპილძნის, არამედ ღთვისგან მოსული სპილძისა. ეს სუდი დასაწყისirodia. ამრიგა თიფიქრეთ შემდეგზე. იქნებ სწorat წარმართული შიში სათნოებაა. იქნებ ღთვის მოშიშება მასთან ნამდვილი ურთიერთობისკენ მიმავალი პარადოქსული ბილიკია. რა მოხდება თუ წმინდა მოში შეება მართლაც აღებს ციცოცხლის ისასსის კარს რასაც ქრისტეს მიმმდევრები საუკუნეების განმავლობაში იღებდნენ იქნებ ასეთი შეში ყველა სახის სხვა შეშდნენის საკუთარი საქმის დაწყების შობლიური ქვეყნის მთავრობის გადაწყვეტილებების შვილების უსაფრთხოების ჰიპოქონდრიული აზროვნების შეშს რომელიც ადამიანისთვის დამანგრეველია და გონებრივ სნეულებას და დეპრესიას იწვევს ამ სიის გაგრძელება უსასრულოდ შეიძლება Zegenschi mogzaurobis startistvis nebamomecit, cheshmaritebis 4 ganzkhadeba galaketo. Pirveli, adamianebi vartda bunebrivia gveshinia. Meore, gvtis mimart mokrzaleba da shishi gatsilebit mshvenieri da damakhloebelia, vidre zo gierti amis tsarmodgenas bedavs. Mesame, gvtis shishi qela sakhis sva damangrevel shishs shtandkaws. Meotxe, gvtis shishi qoveliwe sasiketos dasatsqisia. მავანნი მართებულად შეგვახსენებენ რომ ბიბლია 365 ჯერ მოგვიწოდებს ნუゲშინია. აქედან მრავალი ქრისტიანი ასკვნის რომ ღმერთს არ სურს რაიმეს გვაშინოდეს. თუმცა ეს მოხლები დამანგრეველში შეცხება. გარდა ამისა თითქმის 200 მუხლის მოყვანა შემიძლია, სადაც ბიბლია ღვთის მოშიშებისკენ მოგვიწოდებს. ასევე არსებობს სამწუხარო წერილი. ნებისმიერი ცხოვრებისეული შეშიშის ღვთის მოშიშების საფნოების ჩათვლით, ამოციურクイს მცდელობაში ჩვენ ერთ წმენის ეს сфеრო გამოუკვლველი. გამოუცდელი და უსარგებლო აღმოჩნდა. უფლის შიში ყველაზე დიდებული, აღთვანების მომგვრელი და იმაზე მეტი სიხარულის მომტანია, ვიდრე წარმოგვედგენია. შესწავლის მსვლელობაში მინდა გაჩვენოთ თუ როგორ უნდა ამართოთ შიში. განსაკუთრებით და ყველაზე მეტად კი ღვთისმოშიშების სათნოება, რაც სიცოცხლის კარს გაგვიღებს ჩვენი წარმოსახვის მიღმა. холода се шевзлец с рули габедуلوبით давхდეთ ყველა перс рассад ছოვреба მოგვიტანს. ჩარლズ პერჟენის ციტების მიხედვით ხუთი შიში გახлавთ ყველა squashish-ის ციკვილი. იგი მძლავრი ლომის მსგავსად დევნის squashish-ებს. იმედი მაქვს, რომ ციგნის კitხვისას სრულად ჩაეפלობთ ამ საფნოებაში. მოიხსნით რელიგიურ ფასადს იმისას, რასაც ხუთი შიში არ წარმოადგენს და აღმოაჩენთ მის სიკეთეს, თუ როგორ აყენებს ჩვენს ფეხებს მყარ საფუძველზე. დიახ ხოორთის არ უნდა გეშინოდეს, მაგრამ დააკვირდი, თუ როგორ გიშלית ხელს უღლის შიშის საფთოების გაუაზრებლობა, რომ თქვენი ცხოვრება საკუთარი მშვენიერებით გადაიფურჩკნოს. მოდით, იმის გამოკვლევით დავიწყოთ, თუ რაოდენ საოცარია ჩვენი ღმერთი. ამას ჩვენ თვისმოში შეგასعوצותებთ.